სახელით ამამისათა და ძისათა და სულისაცმედისათა. დაიწყო დიდი მარხვა და პირველი კვირა დიდი მარხვის იწოდება მართლმადიდებლობის ზეიმად. ეკლესია აღნიშნავს და იწყებს დიდი მარხვის აღნიშნვას სწორედ ამ სახელით. რადგანაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს ეკლესია, რომ არასწორი სარწმუნოებით სამოთხეში მოხვედრა გამორიცხული. არასწორი სარწმუნოების ადამიანი, რაც არ უნდა კეთილშობილი ადამიანი იყოს, სამოთხეში ვერ მოხვდება, უბრალოდ მას თავის სიკეთე მიეხმარება, რომ ჯოჯოხეთში ნაკლებად დაიტანჩოს. თუ რატომ არის ეს, ამას ქვემოთ მოგითხრობთ წმინდა წერილზე დაყრდნობით და მამათა სწავლება და რჯულის კანონზე დაყრდნობით. ჯერ საიდან მოდის ეს ზეიმი და რატო აღნიშნავს ეკლესია ამას დიდ მარხვის პირველ კვირას? მართლმადიდებლობის ზეიმი სათავეს იღებს მერვე საუკუნიდან, მეცხრე საუკუნეში ხდებოდა, როდესაც ხატმებრძოლობაზე საბოლოოდ მოხდა გამარჯვება. თქვენ იცით, რომ ეკლესიაში, ეკლესიის ისტორიაში იყო პერიოდი, როდესაც ეპისკოპოსები, პატრიარქები, მღვდლები, მეფეები თავისთავად მართლმადიდებლებს უწოდებდნენ, მაგრამ ებრძოდნენ ხატებს, წვავდნენ ხატებს, ამტრობდნენ, ლეწავდნენ, ამბობდნენ, რომ ეს არის კერპი და ხატების თაყვანისცემას თაყვანისმცემლობა თვლიდნენ. ანუ იგივეს აკეთებდნენ, რასაც დღეს პროტესტანტები აკეთებენ. ბაპტისტები, იაღოვას მოწმეები 50-იანებს და ასე შემდეგ, მრავლად არიან ისეთ ისინი, 400-მდე არიან დღეს მსოფლიოში დაახლოებით. ზუსტად იგივე არგუმენტები ჰქონდათ ხატმებრძოლებსაც. და როდესაც მოხდა და ეკლესია იცავდა ხატების თაყვანისცემას, ამისთვის მეშვიდე მსოფლიო კრება შეიკრიბა და დიალოგები, როდესაც მიმოწერა ჰქონდათ კიდე იოანე დამასკელის ეპისტოლები, როდესაც ის ხატების თაყვანისცემას ისავდა თეოდორეს თუდიელის და სხვა წმინდა მამების, დაფუძნებული იყო ძველარქმაზე, წმინდა წერილზე, სადაც პირდაპირ ხატების თაყვანისცემა იყო ნაბრძანები ღმერთისგან. ძველარქმის დროს ჩვენ გვახსოვს პირდაპირ მოსე წინასწარმეტყველი, როგორ უბრძანებს ებრაელებს, რომ გააკეთონ აღთქმის კიდობანი. პირდაპირ მითითებულია, რა მასალისგან უნდა გაკეთეს, რომ ოქროთი უნდა იყოს შემკული, რომ აღთქმის კიდობნის თავზე, ანუ აღთქმის კიდობანი არის სკივრი, ესე ჩვენ სიტყვით რო ვთქვათ, შიგნ ამ სკივრში უნდა იდოს ორი ფილა ათიმცნებით, აარონის კვერთხი, ზევიდან სახურავზე უნდა დამაგრებული იყოს, სუ ოქროთი უნდა იყოს მოჭედილი, ხალასი ოქროთი ოწერია, და პირდაპირ ამ კიდობნის თავზე დამაგრებული უნდა იყოს ორი ქერუბიმი, ანუ ანგელოზები, და აღწერილია, როგორ უნდა დაამაგროს. ეს ყველაფერი ბიბლიაში წერია, რომ ისინი პირით ერთმანეთს უნდა უყურებდნენ, ორი ფრთა ერთმანეთზე უნდა ჰქონდათ მიდებული, დანარჩენი ორი მიწაზე ჩამოშვებული, და პირდაპირ ეუნება ღმერთი მოსეს, როდესაც ამას გააკეთებ, მოსე, თუ ჩემთან საუბარი მოგინდება, დაიჩოკე კიდობნის წინაშე და ამ ანგელოზებს შორის გამოგეცხადები და აქიდან გაგანდობ ჩემს ნებას. იმას კი არ ეუბნება, სადაც გინდა დაიჩოკე და იგილოცე და მე ყველგანა ვარ და ყოველთვის ყველაფერი მესმისო. აი აქ დაიჩოკეო ანგელოზების წინაშე. ეს ქერუბიმები იყო პირველი ხატი. მანამდე და ნახეთ ამავე დროს მოსე პირდაპირ დაწერა მეორე მცნება, სადაც წერია, რომ არ შექმნა რაც არის კერპი ცაში, მიწის ქვეშ, წყლის ქვეშ, არაფრის ხატება გააკეთო. აი ეს ეწერა აღთქმის ფილას და ეს ფილა იდო აღთქმის კიდობაში. მას როგორ თავსდება ეს ორი რამე ერთმანეთი? როდესაც მოსე ავიდა სინას მთაზე და 40 დღე განმარტოვდა და ლოცულობდა და მე 40 დღეს მისცა ღმერთმა ხელით უქნელი ორ ფილაზე, ღვთისაგან ხელუქნელი, ღვთისგან ნაწერი იყო პირდაპირ ათიმცნება, მე 40 დღეს 40-დღიანიან მარხვის შემდეგ მისცა. მოსე ჩამოდის სინასტიდან დაბლა და 40 დღე მარტო რო დარჩა ისრაელთა ბანაკი, დაახლოებით 2 მილიონ ადამიანზე იყო საუბარი, კაცები, ქალები, ბავშვები. დააგვიანდა მოსეს და როგორც პატარა ბავშვებმა მშობლები რო არაყავდა, ცელქებას რო იწყუმენ ხოლმე, აი ესევე დაიწყეს, იფიქრეს მოსე აღარ მოვაო და შეკრიბეს, თუ რამე ოქრო ჰქონდათ, გააკეთეს ხბოს ქანდაკება
და ხბოს დაუწყეს თაყვანისცემა როგორც ღმერთს, დაავიწყდათ ის რომ ღმერთმა ისრაელ ეგვიპტელთა მონობიდან გამოიყვანა, დაავიწყდათ ებრაელებს ის რომ ღმერთმა მეწამული ზღვა გაატარა კედლა დადგა ზღვა, დაავიწყდათ ღმერთი როგორ ღრუბელს უფარავდა და სიცხისგან იცავდა, როგორ ზეციდან წვიმა მოდიოდა წყალი როცა არ ქონდა, 2 მილიონი ადამიანის გამოკვებას თქვენ ხუმრობთ უდაბნოში, წარმოიდგინეთ. ეს ყველაფერი დაავიწყდათ და დაიწყეს ხბოს თაყვანისცემა. როდესაც მოსე ჩამოდის, ხედავს რომ დაბლინა ხმა ორი ესმის და მივიდა და შეხედა რაშიც იყო საქმე, პირდაპირ ბძანა ამ მოჯანყე ქურუმების დაშა, სიკვდილით დასაჯეს და ისევ ისრაელს დააყენა სწორ გზაზე, ღვთის გზაზე. როდესაც და ამის შემდეგ ხდება, როდესაც მოსე პირდაპირ აკეთებს აი მოძრავ კარავს და ღვთის ბძანებით ხდება ანგელოზების გამოსახულების გაკეთება აღთქმის კიდობანზე. მოსეს რომ აღთქმის კიდობანზე ყოფი ანგელოზებისათვის, როგორც ღმერთებისათვის ისე მიემართა. ღმერთებად შეერაცხა და თაყვანიაცა როგორც ღმერთებისათვის, ეს იქნება კერთაყვანისმცემლო. და მოსე ამას არაკეთებს, მოსე ზეცას გადმოსცემს დედამიწაზე. ჩვენ ხო ვიცით, რომ ზეცაში მას შემდეგ რაც ღმერთმა ადამი და ევა 6-დან გამოდავნა, ზეცაში მხოლოდ ანგელოზები იყვნენ, ადამიანთაგან არავინ აღარ იყო. 6-ის კარი დახშულია. ამ ცეცხლოვანი ქერუბიმები, ცეცხლოვანი მახვილები დგანან 6-ში, 6-ის ჭესთან, ესე წერია წმინდა წერილში და არავის არ უშვებდნენ და 6-ში მხოლოდ ანგელოზები იყვნენ, ადამიანთაგან არავინ აღარ იყო და ჯვარცმის დროს გაიგო 6-ის კარი. როდესაც ქრისტე ჯვარზე გაიკრა და სისხლი დაღვარა, და ქრისტე ჯვარცმა ადამის საფლავზე მოხვდა და ადამის თავის ქალა სწორედ ჯვარცმაზე გამოსახული სისხლი, როდესაც ეწვეთება მას, გინახია თქვენ ეს ჯვარცმის ეს გამოსახულება, აი მაშინ მოხვდა 6-ის გაღება. და ამის შემდეგ უკვე 6-ში შესვლის საშუალება მიეცათ იმ ადამიანებსაც, რომლებიც ქრისტეს მიმდევრები იყვნენ, ქრისტეს ჯურის თანაზიარები გახდნენ, ანუ მოინათლენ და ნათლობა ეს ჯვარცმა არის ნათლობის დროს, როდესაც ადამიანი ჩადის წყალში, ქრისტეს საფლავს ნიშნავს ის ემბაზი, აუზი, სადაც სამჯერ იფლობა კაცი და როგორც ქრისტე სამი დღე იყო მიწაში და საფლავში და მესამე დღეს აღდგა, ანუ გაცოცხლდა, ასევე ადამიანი სამჯერ იფლობა მოსანათლი კაცი აუში ჩადის და იქიდან ამოსული ემსგავსება მკვდრეთით აღდგა იესო ქრისტეს, ანუ ადამიანი ქრისტესთან ერთად ჯვარზე ეკრობა, ამიტომაც ქვიან ქვედებას კრისტიანე, სლაურად, კრესტ, კრისტიანე. ანუ ჩვენთან ნათლობას ქვია, რომ გადათარგმნა სლავიდან ჯვარზე გაკვრა. პირდაპირ სიტყვასიტყვით. ანუ და იმ ადამიანებს მიეცათ 6-ში შესვლის საშუალება, ვინ ეძლევა საშუალება, ვინც ქრისტესთან ერთად ჯვარზე ეკრობა. და ამიტომ არის, ამის შემდეგ ჩვენ უკვე გამოვსახავთ ხატებს. ანუ იმ ადამიანებს, ვინც სასუფეველში დაიდეს ბინა, იოანე ნათლისმცემელს, აბრაამს, ისააკს, ადამს, ევას, დავით მეფე სოლომონს და მთელ წმინდანებს, წმინდა ნიკოლოს, წმინდა გიორგის, წმინდა თეოდორეს, ანუ ამ ხალხმა დედამიწაზევე დაამტკიცა ქრისტეს ერთგულება და სასუფეველში დაედო ქრისტესთან ბინა. აი ეს არგუმენტები მოყავდათ წმინდა მამებს მეშვიდე სოფლიო კრებაზე ხატების დასაცავად, ხატების დაცვის სასარგებლოდ. ეხლა რატო როდის გაჩნდა ეს ხატმებრძოლება? იყო ესეთი იმპერატორი ლევი სავრიელი, ჯორებისა და ღორთა მწყემსიო, ღორებს წყემსავდა და შემდეგ მოხდა, რომ თავისი მზაკვრობით და თავისი ესე იგი მიუღებელი გზებით მოახერხა, რომ გამხდარიყო იმპერატორი და ამ გაუნათლებელმა ადამიანმა პირდაპირ წერო ეშმაკი ჩასახვდა მასშიო და დაიწყო ხატების შევიწროება, ხატების დევნა. და ესეთ რამეს ამბობდა, რომ ხატებიო, კერპიარიო და მარტო ღვთისმშობლის და მაცხოვრის ხატი უნდა იყოს. ოღონდ ისინიც მაღლა უნდა დავკიდოთ, რომ ხატ ხალხი არ შეეღოს მათო და ხალხმა არ შებილწოს და შეურაცხყოფა არ მიაღოს. ეს უკვე ისგან მოგონებული, ესეთი მზაკრობული რაღაც მოძღვრება ჩამოაყალიბა. რა თქმა უნდა, მას დაუპირისპირდა ეკლესია, დაუპირისპირდნენ ღვთისთვის სათნო წყემსთავრები, პატრიარქი. მან დაიწყო მათი დაჭერა ეკლესიებში, ეკლესიებში ხატების შემოსვრა, დევნა და
დაახლოებით 140 წელი გრძელდებოდა დაახლოებით ხატების დევნა. შემდეგ მოხდა ისე რომ ხატებს იცავდნენ წმინდა მამები, როგორც გითხრათ იოანე დამასკელი, თეოფანე კანონმდებელი, თეოდორე გამომეტყველი, თეოდორე სტუდიელი, უამრავი წმინდა მამები თავის ეპისტოლეებით, თავის სიტყვებით, ეხლა მე ცერი არგუმენტები მოვიყვანე ხატების დასაცავად და მთელი შრომები აქვს და გადაგებები წმინდა მამებს და 787 წელს დედოფალი იყო ირინე და კონსტანტინე იმპერატორი მოიწვიეს მეშვიდე მსოფლიო კრება და ამ კრებაზე დაგმეს ხატმებრძოლობა. მაგრამ ხატმებრძოლობა კი დაიგო მეშვიდე მსოფლიო კრებაზე და ყველა ის დატყვეებული და დაჟილი ეპისკოპოსები და სასულიერო პირები განთავისუფლეს, მაგრამ შემდეგ ისე მოხდა, როდესაც გარდაიცვალა დედოფალი ირინე და ტახტზე ავიდა ლევსომეხი. ესეთი პიროვნება, რომელიც ისევ განახლა ხატების დევნა და მას ყავდა შვილი თეოფილე. შემდეგში კეისარი, იმპერატორი ბიზანტიის და ეს თეოფილეც ხატების ხატმებრძოლი იყო. თეოფილეს ყავდა ცოლი თეოდორა. თეოფილე როგორი ადამიანი იყო, იცით, ხან ხატებს ებრძოდა, ხან უცოჩკოაზე მოეგებოდა, ნანობდა ამას, ისევ ხატების თაყვანისცემას უშვებდა, მერე დაერეოდა ისევ ამ ხატების თაყვანისცემლებს, ნუ რაღაც პირდაპირ ეშმაკისგან გაგიჟებული კაცი იყო. ესეთი რამ წერია მის ცხოვრებაში, რომ ერთხელ დედოფალი თეოდორა ლოცულობს და დედოფალს დაასვენენ იმპერატორთან და შენი მეუღლეო დედოფალიო ხატებსო თაყვანისცემსო და იმპერატორი თუთხეს ერთხელ შევა მის ოთახში, სადაც ის მარტო არის და ხედავს რომ ლოცულობს დედოფალი, რა საკეთებ ვეუბნება და ესე ვეუბნება არაფერს. ეგ რა გიჭირავს ხელში? არაფერი. და ლოცულობდა ღვთისმშობლის ხალხზე, ხაზზე დედოფალი. და მივიდა და ჩაი გამოართვა და ჩაიხედა და თავისთავად დაინახა შიგნით. ანუ როგორც სარკე, ისე წარმოჩნდა ეს ხატი. ეს არის სასწაულთმოქმედი ხატი, რომელიც ვატოპედის მონასტერში ინახება, მუზეუმში და წელიწადში ერთხელ გამოვაგდ აი ამ დღეს ხატების თაყვანისცემის დღეს. წარმოიდგინეთ რა ყველა სასწაული მოხდა. და ესე შემდეგ ხდებოდა ისე რომ ხან როგორც გითხარით ისევ ხატების ბრძოლაზე გადადიოდა თეოფილე. და ამის გამო რა თქმა უნდა დაისაჯა ღმერთისგან, როგორც ისე როგორც იჯებოდნენ ყველა ღვთისმშობლები და ღვთის ბრძოლები. თეოფილეც დაისაჯა, დაემართა საშინელი ამოწყობა, ცოცხლად დაიწყო დალბობა. და ყარდა, გვამისუნი ასდიოდა პირდაპირ, ძლები უჩანდა და ნაწლები უჩანდა. და ბოლოს ჩავარდა ლოგინში. ესეთი საზარელი სიკვდილით მოკდა გაგახსენებთ კონსტანტინოპოლის პატრიარქი ნესტორი, რომელიც ღვთისმშობელზე ეძახტორის ქალწული არ არის, ღვთისმშობელი არ არის, შეურაცხყოფას აყენებდა ყოველწმინდა ღვთისმშობელს და მესამე მსოფლიო კრება აი ამის წინააღმდეგ გამართა და ნესტორი შეაჩვენეს და გადააყენეს და გადაასახლეს და საშინლად დაისაჯა. ნესტორი ენა გაუსიდა, პირში აღარ ეტეოდა, გადმოგდებული ქონა ენა და ენა ქონა დაჩირქებული, მატლები ესეოდა, ვეღარ ლაპარაკობდა და აი ესე მოკდა ნესტორი. არიოზი, რომელიც ქრისტეს შეურაცხყოფდა, გახთოთ, როგორ საზარელი სამარცხვინო სიკვდილით მოკვდა, საპირფარეშოში შევიდა და რო აღარ გამოვიდა და რო აღარ გამოვიდა, შევიდნენ ნახეს და ნაწლები ამატრიალებული ქონდა, არაწმინდებაში პირდაპირ სახით იყო ჩაგდებული და იგივე დაემართა თეოფილესაც. და რა დაემართა ვლადიმერ ულიანოვს, იცით ხო? ლენინს. ღმერთთან მებრძოლი დალპა სიფილისი და გაგიჟდა და ტვინი დაულპა და რა დღეში იყო საწყელი ხეთმიცა შეარდეს რა დღეში წარმო. ეს არის ხვედრი ყველა ღვთის მებრძოლი ადამიანისათვის. შაჰაბას ცხეთაში გარდამოხსნა, აი უნაგირად ხმარობდა, გარდამოხსნა სამზე დიშდა და გაგიჟდა. სამი წელი შაჰაბაზი იყო გიჟი. თელმა ირანმა იცოდა რომ შაჰაბაზი იმიტო გაგიჟდა რომ ქეთევანი აწამა და ქრისტიანების სისხლისგან დაიხჩო. ესე მოუვა ყველას და ესე დაემართა საწყალ თეოფილესაც. დაიწყო დალპობა. და ესეთი ეპიზოდი აღწერილია სამწუხაროდ ეს ეპიზოდი დღევანდელ სვინაქსარში არასწორად წერია, ქართულ სვინაქსარში. ეს რუსულიდან არის გადმოთარგმნილი და არასწორია. რუსულ ეკლესიაში მე-19 საუკუნეში ძალიან ესეთი კათოლიკური სულისკვეთება იყო რუსეთში. ამან გამოიწვია საბოლოოდ რუსეთის იმპერიის დამხობა და განადგურება, ხო ამაზე არ გავჩერდები, მაგრამ. და არასწორია და ესეთი სინამდვილეში ესე მოხდა. იქ სწორია, იქ წერია თითქოს თეოფილე მოკვდა ხატმებრძოლად, შემდეგ დედოფალმა მისთვის ლოცვა დაიწყო და მთელი ეკლესია ლოცულობდა და ეს ხატმებრძოლი კაცი
შემდეგ შეიწყალეს და შეიწყალა ღმერთმა და მისი სახელი წაიშალა მოსახსენებლად და მაგრამ ჩვენ და აი ლიბერალები იძახიან ხოლმე აი თქვენ რო იძახითო რომ არ შეიძლება მწვალებელზე ლოცვა აი ლოცულობდა ეკლესია და მწვალებელზე ლოცვა ნამდვილად არ შეიძლება და ამიტომ ესე კი არ დაამთავრა თეოფილე მცხოვრები ხა გეტყვით როგორ დაამთავრა წევს თეოფილე და მოდიან გამოსამშვიდობებლად თავადები მთელი სამეფო კარიელი და იმპერატორი კვდება და ემშვიდობებია წარმოიდგინე ერთ-ერთი თავადი დაიხარა უნდა მთხოვდა და გადმოუვარდა ხატი პანაგია რომელიც ეკითა ეს რომ დაინახე მთელი დარბაზი გაიცუსა იფიქრეს რომ დაამთავრდა ამის საქმე ან დაიჭერს ან ციხეში ჩააგდებს ან სიკვდილი დაჯდეს და ნახე თეოფილე რას აკეთებს წამოიწია ხელები წაიღო და ხატისკენ წავიდა ამბორი უდოდა და მოკვდა აი ამიტომ ლოცულობდნენ თეოფილესთვის რომ ამ ბოლოში რაღაცა ცდელობა გააკეთა ხატის მთხოვის მართალია საჯაროდ ვერ შეინანა ვერ მოასწრო ვერ ლაპარაკობდა მაგრამ მისი ქმედებიდან ესეთი მოძრაობა რომ დაფიქსირდა ამიტომაც დაიწყო ეკლესია მასზე ლოცვა ეს მინდა კარგად დაიმახსოვრონ ლიბერალებმა აი ამიტომ დაიწყეს თეოფილეზე ლოცვა ამის გადამოწმება შეუძლიათ ბერძულ დედაში პირდაპირ თეოდორას ხორებაში და ეს ყველაფერი მითხეს ათონის თაზე მამებმა მე არ ვიცოდი ესე რო იყო და სულ მიკვირდა და ვკითხე რატო ხდება მეთქიდა. არა არასწორა წერია თქვენთან, აქ სხვანაირად იყო ეს სიმბოლოში და მაგ აღწერეს მოყრენა ეს ეპიზოდი. ამიტომაც დაიწყო თეოდორა დედოფალმა ლოცვა თავის მეუღლეზე. პატრიარქი მთელი ეკლესია ლოცულობს, იმიტომ რომ საფუძველი ქონა, საბაბი ქონა ეკლესიას. ლოცვის, რადგან ამ კაცის ბოლო ქმედება იყო ხატების ამბორის ყოფა. ანუ სინანული თუ რა იყო, აი მთელი ცხოვრება ესე იყო და ამიტომ დაიწყო ეკლესია ლოცვა. წესით ადამიანი ურწმუნო თუ კვდება, მისთვის ლოცვა არ შეიძლება. წესის აგება არ შეიძლება. პირდაპირ იოანე ღვთისმეტყველი წერს თავის ეპისტოლეშიო, არიცოდები რომელი სასიკვდილოა, არიცოდები რომელი სასიკვდილო არ არის, სასიკვდილო ცოდები თუ გავიდა კაცი, არის ლოცვა მისთვის. აქ ლაპარაკია სულიწმინდის გმობაზე და თვითმკვლელობაზე და სულიწმინდის გმობის ერთ-ერთი სახეობა არასწორი სარწმუნოების მიმდევრია. ამიტომაც ჩვენ ავლოცულობთ მწვალებლებისთვის არასწორი სარწმუნოების ხალხისათვის ლოცვა არ შეიძლება. რატო? იმიტომ რომ ეს ხალხი სულიწმინდის გმობელებია. რატო? იმიტომ რომ ეს ხალხი წმინდა წერილის ეწინააღმდეგება. ჩვენ ვიცით რომ წმინდა წერილი დაწერილია სულიწმინდის ბრძანებით, სულიწმინდის კარნახით. თითოული წერტილი, თითოული ასო, თითოული მძიმე, სულიწმინდა კარნახობდა და ისე წერდნენ ძველ აღთქმას წინასწარმეტყველები და ახალ აღთქმას მოციქულები. ის ადამიანი და ვინც და ნახეთ წიგს რომელსაც სახარება ქვია. ანუ სიხარულის მომტანი უნდა იყოს ეს წიგი და რომელ სიხარულზეა ლაპარაკი. სახარებამ გვახარა, რომ ადამიანო, შენ ღმერთმა კი გამოგაგდო. 64-დან მაგრამ ხო შეკვირდა ღმერთი რომ მესია მოვიდოდა და მესია მოვიდა აი ეს გვახარა სახარება 64 გაიღო და გიხაროდეს აი ეს სიგნი რომელიც სახარება და სახელწოდებული და სიხარულის მომტანი უნდა იყოს რომ გადაშლი ბოლოში წერია ვინც ამ წიგს მცირე რამე დაუმატოს და ისე ასწავლოს ის ყლულები დაემატოს რაც ამ წიგში წერია ვინც ამას რამე დააკლოს და ისე ასწავლოს, ანუ შეცვალოს სახარება, ვინმე რამე დააკლოს და ისე ასწავლოს, სასუფევლის დიდებას დააკლდეს და მისი სახელი ამოშლილი იქნას ცხოვრების წიგნიდან. აი ესე თავდება სახარება. ახალი აღთქმა. ანუ ის ადამიანები, ვინც შეცვლიან სწავლებას ღვთაებრივს, სულიწმინდის მიერ ნაკანახებს და ნაბრძანებს, სასუფევლის დიდებას დააკლდებიან. ამიტომ ესეთი ადამიანებისათვის ლოცვა არ შეიძლება. არ შეიძლება ვილოცოთ კათოლიკესათვის, არ შეიძლება ვილოცოთ პროტესტანტისათვის, არასწორი სარწმუნოების, არა ქრისტიანისათვის, არა მართლმადიდებლისათვის. ძალიან მარტივად არის ყველა. პირდაპირ წერია, როდესაც მაცხოვართან მიდის ერთ-ერთი ახალგაზრდა და ეუბნება რომ უფალო სასופეული როგორ დავიმკვიდრო და ქრისტიანობა გიყვარდეს ღმერთი ყოვლითა სულითა შენითა. ეს არის პირველი საფეხური ღმერთის სიყვარულის. ყოვლითა გულითა შენითა. ეს არის მეორე გულში გადადის. უკვე მეორე საფეხური ადამიანსა და ღმერთ შორის ურთიერთობის. ყოვლითა გონებითა შენითა. ანუ გონებით სწორად უნდა იცნობდეს ადამიანი ღმერთს. და მხოლოდ ამის შემდეგ შეუძლია ადამიანმა, როდესაც სწორად იცნობს ღმერთს, ყველაფერი სწორად იცის ღმერთის შესახებ,
გონებით, სწავლებით, სწორი მიმდევარია, სწორი სწავლების, მხოლოდ ამის შემდეგ უყვარდება ადამიანს ღმერთი ყოვლითა ძალითა. თუ ყოვლითა გონებითა ადამიანმა ღმერთი ვერ შეიყვარა, ანუ სწორი სწავლების მიმდევარი არ არის და სწორი ინფორმაცია და სწორ სწავლებას არ ფლობს ღმერთის შესახებ, ის ღმერთს ყოვლითა ძალითა ვერ შეიყვარებს უბრალოდ. და პირველი ცნებას დაარღვევს. სახარებაში პირდაპირ წერია: ვინც არ არჯულიერად იყო აწოს გვირგვინოსანი ვერ იქნების. აი ხა კოპტების პატრიარქი, არ ვიცი ხა ცოცხალია თუ არა, წინა პატრიარქი, ისეთი ასკეტური კაცი იყო, იატაკზე ეძინა, არ ჭამდა, არ სვავდა და რა მე რა. არასწორი სწავლების გამო ვერ ცხონდა. რატო? იმიტომ რომ მონოფიზიტია. იესო ქრისტეს ღვთაებრივ ბუნებას უარყოფს, კაცობრივ ბუნებას უარყოფს და ეძახს ქრისტე არის მარტო ღმერთი. თელი თავისი შედეგებით, ანუ გამონიცო ქრისტე თუ მარტო ღმერთი, ის არის მათ ყუარა, რადგან არ ტკენია, როცა ჯვარზე გააკრეს, არ ტკენია, როცა ნერწყავდეს, არც ლუქსმებით ტკენია, ღმერთს არ შეიძლება ეთკინოს. და ღმერთი თუ მოკლეს, სამება კი არ იყო, ორება იყო და მოკლედ, რო ჩაუკეთ მონოფიზიტობას, ღვთის გმობა და მონოფიზიტობა არის შეჩვენებული და ანათემას გადაცემული და დაწყებული. ანუ თავარი ადამიანსა და ღმერთ შორის ურთიერთობაში ნახეთ, როდესაც მიდის ერთ-ერთი ადამიანი მაცხოვართან ეუბნება, რა უნახნა როც ხონდა გიყვარდეს ღმერთი ყოვლითა სულითა, ყოვლითა რაც გითხარით, ყოვლითა გულითა, ყოვლითა გონებითა, ყოვლითა ძალითა და გიყვარდეს მოყვასი შენი, ვითარცა თავი შენი. ანუ ადამიანი როც ხონდეს, აუცილებელია სწორი ურთიერთობა ადამიანსა და ღმერთ შორის, სწორი სწავლების მიმდევრობა და ადამიანებს შორის სწორი ურთიერთობა, გიყვარდეს მოყვასი შენი, ვითარცა თავი შენი და მეორე მსგავსია პირველისა წერია. ანუ პირველია მთავარი ადამიანს და ღმერთ შორის სწორი ურთიერთობა და მეორე მოდის დანარჩენი ყველაფერი. ამიტომაც ეკლესია შეახსენებს თავის შვილებს, რომ მთავარი არის სწორი სარწმუნოება. ამით იწყება დიდი მარხვაც და ამიტომ რომის პაპთან არ შეიძლება და შეხვედრა, ამიტომ არ შეიძლება ბაპტისტებთან ერთად ლოცვა, არ შეიძლება მონოფიზიტებთან ერთად ლოცვა, აი ამ მარტივი მიზეზების გამო. და ანტიქრისტეს დროს ნახეთ რა იქნება. ანტიქრისტეს დროს იქნება, ანტიქრისტე იქნება დედამიწაზე სოფლიოს გამაერთიანები, იქნება სოფლიოს პოლიტიკური და სულიერი ლიდერი, მარტო პოლიტიკური ეგ არა, მთელ დედამიწას გაერთიანება ანტიქრისტეს დროს. ერთი სახელმწიფო იქნება, ერთი ფული აღარც იქნება, ყველაფერი საერთო იქნება და ანტიქრისტე იქნება მის თავი, იქნება პოლიტიკური და სულიერი ლიდერი, თავისთავად წარმოაჩენს ქრისტეს, ითქვის რომ მე ვარ მესია. და ყველა დანარჩენი დადგებიან და ერთად დაიწყებენ ლოცვას. და მას აღიარებენ მესიად. ამიტომაც წმინდა წერილი გვეუბნება, რომ ერთად ლოცვა არ შეიძლება. აი ამიტომ ერთად ლოცვა რო არ შეიძლება, ეს ძველი აღთქმიდან მოდის და გეტყვი. პირდაპირ ძველ აღთქმაში ებრაელებს აკრძალული ჰქონდათ უცხო ტომის ხალხის მოყვანა ცოლად. დღესაც მისდევენ ამ წეს ებრაელები, კაცრად იწავენ. და მე ვფიქრობ, ამაში ცუდი არაფერი არ არის, როდესაც ერთი ტომის ხალხი ცდილობს რომ შეინარჩუნოს თავისი ეთნოსი და ერთმანეთი მოყოთ ცოლად. მოარი ადამიანი ესე ფიქრობ, ნუ აკეთებენ ეს დღესაც და ნახეთ საიდან ეგებს ეს სათავეს. რჯული თქონათ აკრძალული უცხო ტომის ქალების მოყვანა ებრაელ კაცებს. რადგანაც ფიქრობდნენ რომ ეს უცხო ტომის ქალები მოიტანდნენ თავიანთ ღმერთებს. თავიანთ კერპებს, რომლებზეც გაზრდული იყვნენ ბავშვობიდან. და შემდეგ ცოლი და ქმარი რა არის? ცოლებს ხოც რამხელა შემოქმედება ქმარს. ესენი ნელ-ნელა შეუცვლიდნენ გონებას და სწორ სარწმუნებაში შეურებდნენ არასწორ სარწმუნებას და მოხდებოდა სარწმუნების შებღალვა და შებილწვა. და ზუსტად ესეც მოხდა. სოლომონ მეფემ, რომელიც სოლომონ ბრძენია და წმინდანად არის შერაცხული, სოლომონის ცხოვრებაში იყო სამი პერიოდი. იყო როდესაც სოლომონ მეფე სწორად ცხოვრობდა, იყო პერიოდი როდესაც ღმერთს განუდგა და ღმერთისგან დაშორებით ცხოვრობდა და შემდეგ ისევ სინანული, ისევ ღმერთთან მისვლა და ყველაფერი. ამის გამო სოლომონი ბოლოში დიდი სინანულით და დიდი სიბზნე მიიღო ღვთისგან, სოლომონის ტაძარი დააშენა, არის წმინდანი. აი ამ პერიოდში როდესაც სოლომონი განდგომილი იყო
ღმერთისგან მან დაიწყო 4 ტომის ქალების მოყვანა ცოლად. ძველ აღთქმაში მრავალ ცოლიანობა იყო დაშვებული. ქრისტიანობა ეს გააუქმა, აკრძალა. და მოყავდა ხეთელი ქალები, ეგვიპტელი, ამორეველები, ფინიკიელები, ამ ქალებს მოქონდათ თავისი კერპები და ზუსტად ისე მოხდა, რასაც ეშინოდა რჯულს, ებრაელების რჯულს. ამ ქალებმა დაიწყეს ჯერ თავისი პატარა კერპები სათავიანთ საძინებლებში დადგეს, შემდეგ სამეფო პალატების შესასვლელში, დერეფნებში და ბოლოს იქამდე მივიდა საქმე, რომ აშტარის კერპი შეიტანეს და დადგეს სოლომონის ტაძრის ეზოში. და ხდებოდა ეკუმენისტური ლოცვები, ცალკე ჭეშმარიტ ღმერთს სხვერპლწილავდა ისრაელი და სხვერპლის შეწირვა იმართებოდა და ცალკე გეშმაკის თაყვანისცემა იმართებოდა აშტარის კერპის წინ. ეს იყო ღვთისთვის მიუღებელი და ამაზრზენი ქმედება. ამიტომაც ღმერთი გამოეცხადა სოლომონს დევნება, სოლომონ, შენო ძალიან დიდი ცოდვა ჩაიდინებ და მე ამ ცოდვას არ გაპატიებ. მაგრამ რადგანაც შენო ტაძარი ამიშენეო, შენ სიცოცხლეში არა, მაგრამ შენ რომ მოკვდებიო, ისრაელის სამეფო შუაზე გაიყოფა და ვეღარასოდეს ვეღარ გაერთიანდებოდა, მართლა ესე მოხდა. სოლომონი გარდაიცვალა, ისრაელი შუაზე გაიყო ისრაელად და იუდეად და შემდეგ ეს სამეფო ქრისტეს დროსაც ესე იყო, ორად იყო გაყოფილი. შემდეგ იცით, რომ რომაელებმა საერთოდ გააუქმეს ისრაელის სამეფო და მხოლოდ 1948 წელს გაეროს თაოსნობით აღდგა ისრაელის სახელმწიფო და დღესაც შუაზეა გაყოფილი პალესტინა და ისრაელი. მიუხედავად იმისა, რომ ებრაელებს ამხელა ფინანსები აქვს, ამხელა ბერკეტები აქვს, პოლიტიკური, მატერიალური, თავის ქვეყანა ვერ გაერთიანეს. რატო? იმიტომ რომ ღმერთმა უთხრა, რომ ესე იქნებოდა. ამაზე მეტი საბუთი და ბეჭედი რა გადინდა კაცო? სახარების წინააღმდეგ წასვლა არ შეიძლება. რაც წერი, ყველაფერი ზუსტად ისე ახდება, როგორც წერია. ამიტომ ეკუმენისტური ლოცვები არ შეიძლება, ეს უნდა გაიგონ ეკუმენისტებმა, ქართველმა ეკუმენისტებმა. რო ეს არაფერი კაის მომტანი ჩვენი ქვეყნისთვის არა. თუ კი ისრაელი ესე დღეშია, ჩვენ აღარ მოგვივა პავლე იძახის. ებრაელებიო, ზეთისხილის რტოები არიან და ღმერთმა ისინი დასაჯა და ჩვენო ზეთისხილზე დამყნობილები ვართო, ქრისტიანებზე იძახეს და ჩვენ აღარ მოგვივა. იცით როგორი ეკუმენისტური მოწოდებებით გამოდია, რომ აი რომის პაპი რო ჩამოვა, პირველი რომის პაპი რო ჩამოდიოდა, გახსოვთ იოანე პავლე მეორე. ნობილის პრემიის ლაურეატი მშვიდობის დარგში და მშვიდობის მტრედი და ეს კაცი თუ მოვა ჩვენთან 2000 წელი იყო. ხალხო, ეს კაცი თუ მოვა ჩვენ აფხაზეთს დავიბრუნებთ და დაპირებები გახსოვთ რა ამბავიც. ჩამოვიდა 2000 წელში იოანე პავლე მეორე და აფხაზეთი საერთოდ დავკარგეთ იმის შემდეგ. ჩამოდიოდა ეს რომის პაპი, ვეუნებოდით არ შეიძლება ამ კაცთან ურთიერთობა, არ შეიძლება სულიერი ურთიერთობა არ შეიძლება, თორე ხა გამარჯობა ნახვამდის ჩვეულები მეზობელი გეყორება და ჩვეულები ურთიერთობა ყოფილი გექნება ყველას და სულიერი ურთიერთობაზე არ შეიძლება. და ნახეთ, ამის შემდეგ დაიწყო ციანიდის საქმეები, აირია ყველაფერი და ნახეთ რა დღეში. არ შეიძლება თქვა ღმერთმა და აღარ უნდა ამას რევიზია, რატომ და რისთვის? ეკუმენისტურმა აზროვნებამ დაღუპა ბიზანტიის იმპერია, ოდესაც მთელი ბიზანტია გადავიდა კათოლიკობაზე, იმიტომ რომ რომის პაპი მიეხმარებოდა და საერთოდ კონსტანტინოპოლი სტამბულად იქცა. იმპერია დაკარგეს, აღარ არსებობს. ეკუმენისტურმა აზროვნებამ დაღუპა რუსეთის იმპერია, ოდესაც დაიწყო კათოლიკურმა ნეომ რო დაქროლა ტაძრების არქიტექტურა კათოლიკური. პეტერბურგში ნახეთ ისააკის ტაძარი, ყაზანის ღვთისმშობლის ტაძარი, სულ კათოლიკური ის არის. არქიტექტურული ელემენტები შემოვიდა. ხატებში როგორი საკათოლიკო ხატები აქვს 18 საუკუნეში. ეს უბრალოდ რაც ჩანდა და შიგნით რა იყო, ეს იქე ცალკე საუბრის თემა იყო. რეებს წერდნენ რუსი ღვთისმეტყველები. სუბთა კათოლიკური მოდერნისტული აზროვნება 1912 წელს თუ 11 წელს რუსეთის სინოდმა დადგენილება მიიღო, რომ თუ მართლმადიდებელი კვდებაო და ვერ მართლმადიდებელი გვდელი არ არის, კათოლიკესთან ეზიაროს. წარმოიდგინეთ, საერთოდ ღუპავდნენ კაცს რა. კათოლიკესთან როგორ უნდა ეზიარო? კაცი შეჩვენებულია და დაწყევლილი სწავლება არის მაგათი. შერეული ქორწინებები დაუშვეს რუსეთის იმპერიაში და ამიტომ დაემხო რუსეთის იმპერია. საქართველომ რატო დაკარგა სახელმწიფოებრიობა და ავტოკეფალია? ანტონ პირველის გამო. კაცი, რომელიც იყო კათოლიკე, ამხილეს კათოლიკებში, თვითონ ასწქა, რომ კათოლიკე ვიყავი დიახა 16 თვეო. საქართველოს ეკლესიაში კრება გამართა სვეტიცხოვლის და ამ კრებაზე ანტონი განკვეთეს და გააგდეს საქართველოდან.
ჩავიდა რუსეთში და დაიბარეს, რომ ვინც ესო რამიზედიც არ უნდა იყო დააბრალოსო, შვიდ მსოფლიო კრებაზე თუ რამე წევლა იყო, ყველაფერი ჩვენ დაგვატყდეს თავზე და ამ წევლის ქვეშა ვართ დღესაც. დააბრუნეს ანტონი, ქვეყანამ დაკარგა ავტოკეფალია, დაკარგა სახელმწიფოებრიობა. ანტონი იყო აქტიური მონაწილე გიორგიევსკის ტრაქტატის დაწერის, სადაც პირდაპირ წერია მეშვიდე მუხლში, რომ ვინც თუ არ უნდა იყოს საქართველოს ეკლესიის მმართველი, მთავარი ეპისკოპოსი თუ ეპისკოპოსი, უნდა იყოს რუსეთის სინოდის წევრი და რიგით მერვე ტობოლსკის ეპისკოპოსის შემდეგ. აი ეს დაწერეს, ამას მოაწერეს ხელი ქართველებმა. და ვინ იყო ამის სულის შემდგომი? გაკათოლიკებული პატრიარქი ანტონ პირველი. დღეს რო აყავთ ზოგიერთ ლიბერალებს მესამე ცამდე და დაგუპა საქართველო. რა? არასტორმა დამოკიდებულებამ ღმერთისადმი, მართლმადიდებლობის ღალატმა, რამ დაგუპა ბიზანტია იგივე, რამ დაგუპა რუსეთის იმპერია იგივე, რამ დაგუპა სერბეთის სახელმწიფო იგივე. ხო უნდა გავიგოთ, რომ არ შეიძლება ეს. ეს არის ცეცხლთან თამაში, რომელიც კატასტროფით თავდება. იმისათვის, რომ ეკლესიამ და მრევლმა სწორი გზა ირჩიოს, სწორად იცხოვროს ეკლესიაში, არის ესეთი წესი, ანათემის წესი. ანათემის წესი, ეს არის ანათემა, არის შეჩვენება. ეკლესიიდან მოკვეთა, განკვეთა. ანათემის წესი შემოღებულია წმინდა წერილიდან არის აღებული. ანათემა ზოგს გონია, რომ ეს არის რაღა დაწყევლა, ცუდი სურვილი. ანათემა არის ბოლო მკურნალობა ავადმყოფისთვის. აი კაც განგრენა აქვს და ფეხი ულფება. ეს ფეხი უნდა მოაჭრო. ფეხს თუ არ მოაჭრე, ეს კაცი მოკვდება. ხო ესეა? ექიმი რო დანასიღებს და აჭრის, ამის გამო ექიმს იჭერენ თუ მადლობას ეუბნებიან, ფულს უხდიან იქით კაც. იმიტომ ამა თუ არ ამოკვეთა ეს სიდამპლე, რაც შიგნით არის, ხორჩი, მთელი სხეული მოკვდება, მოიწამლება. იგივე არის ანათემა, როდესაც ადამიანი სულიერად უკვე მკვდარია და არაფერი აღარ ეშველება, ეუნებია რომ მოკვეთავენ ეკლესია და ეუნებია ღმერთი იყო შენი ფარვე, შენი საჯულიო. ავლემოცი გულიძახის ამას ოდიკ ნახვარია სირილის სიტყვა მარათანა. ვისაცო იესო ქრისტე არ უყვარს მარათანა უკუნისამდე, ანუ ღმერთის ხელში გადავეციო. შემდეგ იქ ავლემოცი გული ამბობს ასევე ერთ-ერთი ძალიან ცუდი ქმედება, როდესაც ადამიანსო ვინცო მამის სოლი მოიყვანოს სოლად და ყავდესო. ესეთ ეძებს ძახიან სატანას გადავეციო. ხორციტო, რომ იქნებ სულით გადარჩეს ეს კაციო. პავლე მოციქული ძალს. ვინმე პავლეს ბრალს დასდებს სიყვარულის ნაკლებობაში. კაც ისე უყვარდა თავისი ხალხი. ებრაელები რო ესეთ რამეს იძახის, რომ მეო ზადავარო ჯოჯოხეთში მოხვდე, ოღონდ ჩემი ერი სამოთხეში მოხვდესო, ებრაელებს ეძახის პავლე. ისე უყვარდა ადამიანები. და ეს კაც იძახის, რომ ერთ-ერთი ადამიანი სატანასო გადავეციო, დასაჯელოთ, რომ ხორციტო, ეგრევე სულით გადარჩეს. ანუ ეს სასჯელები არის ეკლესიის, ეს არის ბოლო წყალობა ადამიანზე. აი როგორც ჯოჯოხეთია ბოლო მოწყალება ცოდვილებისათვის, იმიტომ რომ ცოდვილი კაცი ჯოჯოხეთში უფრო კარგად არის, ვიდრე სამოთხეში იქნებოდა. აი როგორც ადამიანისათვის სამოთხეში ყოფნა გაუსაძლისი იყო და ღმერთო რომ გამოდევნა ადამი, კიტიროდა ადამი, მაგრამ სამოთხეში მისი ყოფნა გაუსაძლისი იყო. ფოთლებით შეიმოსა, ბუჩქებში დაიმალა, ამ დისკომფორტი დაეწყო. ახლა წარმოიდგინეთ, ცოდვილი კაცი წირვაზე რომ მოიყვა და დააყენა, ქუჩაში რომ ბირჟავიკები არიან. აიმდენი ხარ, ამდენი ხარ თქვენ გიხართ, რა მოუვა წარმოიდგინე. დაიკლაკნა, ყმულს დაიწყებს. და ეს კაცი 4 საათი თუ აქ ჩერდება, თუ 3 საათია, თუ რაც არის, მარადიულად სასუფეველში ანგელოზებთან როგორ გაჩერდება. ამიტომ მისთვის წყალობა ისევ ჯოჯოხეთში იყოს. ადამიანი როდესაც ავათარი. აი ავათარი კაცი სიცხეა. და მის სახლში არის წვეულება მეორე ოთახში. ეს კაცი სუფრასთან რო იჯდეს და ხიში მონაწილეობა მიიღოს, არ შეუულია, ცუდად არის. უნდა დაწვეს, შუქი ჩააგროს, კარები მიხუროს, საბანი წაიფაროს და ცუდად იყოს, აღარ უნდა ხმაურო. და შეროთ ხარ, გინათო რომ სუფრაზე დაჯიქვი. აი ესევია ცოდვილი კაცი სამოთხეში როგორ უნდა დაადგინო ძალით კაცო. არ შეუძლია იმას. აი ესევ ეკლესიაში ანათემა, ეს არის ბოლო მკურნალობა ცოდვილებისათვის. და დღევანდელ დღეს ეპისკოპოსები გამოდიოდნენ წესით და კითხულობდნენ ანათემის სპეციალურ ლოცვა, ლოცვა ხო
მსახურება და ანათემას გადაცევდნენ ყველა ცრუ სწავლებებს, რომლებიც ადამიანის სულის დამღუპელები არიან, რომელთა მიმდორობით ადამიანი სამოთხეში ვერ შევა და გზა ეღობება სამოთხისკენ. ღმერთმა ცოტა მძიმე მოსასმენია, რაც მოუყვი, მაგრამ ფაქტი ეს არის. ეს ძალიან მძიმე იყო, არა მარტო ეხლა მძიმე მოსასმენი, ყოველთვის მძიმე მოსასმენი იყო. ერთის შემთხვევა მახსენდება, ილარიონ ქართველი, ილარიონ ყაჩაველი, ათონისთაზე მოღვაწე, უდიდესი წმინდა მამა, წმინდანად არის შერაცხული. ცხოვრობდა მე-19 საუკუნის 60-იან წლებში აღესრულა და ათონისთაზე თუ რაღაცა თხოვნა ქონდა ხოლმე ათონისთას თესალონიკის ფაშასთან, მაშინ ოსმალეთის იმპერიას ქონდა დაპყრობილი საბერძნეთ და ათონისთაც ოსმალების ქვეშ იყვნენ. ილარიონს უშვებდნენ. იმიტომ რომ ფაშა ქართველი იყო, ილარიონ ქართველი მიდიოდა და თან ფაშა ძალიან უყვარდა ილარიონ ქართველი. რომ მონუსხული იყო ამ კაცით, მაგრამ მუსულმანი იყო და ეს კი ქრისტიანი იყო და ქართულად ელაპარაკებოდა ხოლმე. ხო და ერთი ესეთი ეპიზოდი აღწელი, ილარიონ ქართველი მივიდა ფაშასთან არიან სტუმრად სხვადასხვა ქვეყნის ელჩები. და იქ რაღაცა საუბრობენ და ესე ფაშას ეუბნება, რომ ფაშა ეუბნება, თქვენო ქრისტიანებიო, ნახე მართლები რო იყოთო, ჩვენ რატო დაგიპყრობდითო და წმინდა მამა ეუბნება, ჩვენ ცოდვების გამო დაუშვა ღმერთმა, თქვენო ღმერთს ხელში იარაღი ხართო, მათრახიო, ჩვენთო თქვენითო ღმერთი ჩვენ გვამათრახებს და ჭკუაზე მოვიდეთ, როგორცო ბავშვებს ოსდისო, მამოდა ესეთი დიალოგია. და ბერძნული ვრცელი რედაქცია და კარგად წერია და ბოლოში ეუბნებიან ცხონებაზე და ვიცხონდება, ესე უსვენე ხმას არავინ არ ეხება და ცხონებაზე ეუბნება, რომ მარტო მართლმადიდებლები ვიცხონდებით და ეს რო თქვა, რო წამოხტნა ყველა, ყვირილი დაიწყო სიკვდილი მაგასო, მანამდე ჩუმატყვნა და უსმენდა. ძიმე მოსასმენი ეს, რა თქმა უნდა, ძიმე მოსასმენი. მაგრამ უნდა მოუსმინო. თუ უნდა და თუ არ უნდათ, მაშინ მოიტყვონ თავისთავად, გაიბრუნონ, როგორ ნარკომანები იბრუნებენ, ნარკოტიკით თავს და გონიან, კარგად არიან, კარგად არიან. რო გათავდება ის სამალი, ხო ხდებიან, რომ ცუდად არის. აი ესე უნდა მიხვდეთ, რომ ეს ხორება რო გათავდება და ფტისინაში დადგებიან, არასორი სარტყმნებით სასופელში ვერ მოხვდებიან. მადლობა ღმერთს, წმინდა მოციქულებს, ჩვენ წმინდა წინაპრებს, რომელმაც თავისი სისხლის ფასად მოგვიტანეს სწორი სარწმუნოება. სიცოცხლეს წირავდნენ ამისთვის. არზოგავდნენ ოფლს, შრომას, აზრების შენებისთვის, გალავნების შენებისთვის, ქვეყანა მოეყვანა დღევანდელ დღემდე და ყოველდღე წმინდა ღვთისმშობელს, ჩვენ თავარ დამცველს და მეოხს და მფარველს. ყოველდღე წმინდა ღვთისმშობელმა დაიფარო ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ეკლესია და ღმერთმა გაკურთხოთ და ღმერთმა დაგლოცოთ. ერთი რამე გვახსოვდეთ, არა ყოველი გიურგინოსანი ქნების, რომელმან არ რჯულიერად იღვაწოს. რჯულიერად თუ არ უღაწე და სწორი სარწმუნოება თუ არ ქონდეს, 40-იანი 40-დღიანი მარხვა სუწყალზე და პურზე რო ატარო და სუიატაკზე რო გეძინოს, მაინც არაფერი არ იქნება. წყალში ჩაყრილი იქნება ყველაფერი, როგორც გახრეტილი ქვევრი ღვინოს ვერ ღვინით ვერ გაავსებ, გახრეტილ ქვევრს არასწორი სარწმუნოების ადამიანი სული წმინდის მადლს ვერ დაიკიდებს. ღმერთმა გაკურთხო და ღმერთმა დაგლოცო და დაამთავრო.